Roța ადამიანი ამ ქვეყნიდან მიდის, ნებსი თუ უნებლიეთ, მის მიერ განვლილი ცხოვრების გზა დაგვიდგება თვალწინ. Გვიწევს იმის გაცნობიერება, რისთვის მოვიდა და როგორ წავიდა. Გული მიქავა, ყველასათვის დიდი ტკივილია. Მან შეძლო და მსუბუქად ზიდა მძიმე ტვირთი ადამიანობისა. Ადრე დაობლებულმა დედმამიშვილური სიყვარული უხვად დაარიგა და ფარად დაუდგა ობოლ დაძმას. Კივილი და სევდა შეუმსუბუქა მათ. Ასეთი პატარა, ასეთი უსუსურნი რომ დარჩენილიყვნენ ამ ქვეყნად. Დედმამას კი გაესწრო და ერთი მწერლის აარიღოს, სამუდამოდ ჩამყუდროებულიყო კედელზე დარჩენილ შავჩარჩოიან სურათში. უნაზესი და ასე იხსენებენ მას ახლა ვახტანგი და დები, ნელიკო და მედიკო, საფიცარი დიშვილები და სამაგალითო ძმიშვილები, ახლობლები, ვინც მას იცნობდა. Ვისაც მისი ფაქიზი ხელი და სათუთი გრძნობა თუნდაც ერთხელ შეხებია. დახვეწილი გემოვნების, მოწესრიგებული, პეციანი. Ასეთი იყო ახალგაზრდობაში. Მაშინ როცა სკოლის დამთავრების შემდეგ პირველ ნაბიჯებს დგამდა, როცა უმაღლეს სასწავლებელში აბარებდა, ცდილობდა ესწავლა, რათა თავისი ცოდნა და გამოცდილება ადამიანთა სამსახურში ჩაეყენებინა. Გულისხმიერი, თავმდაბალი, მიმტევებელი, მომფერებელი. Ასეთი ახსოვთ თავის აღზრდილებს. Ახლაც იხსენებენ. Პირველად სკოლაში მისულებს, როგორი ღიმილით ეგებებოდა, შემოეფრქვეოდა, გულში ჩაიკრავდა, უცხოობის ნაღველს გაუფანდავდა, სიყვარულის ნერგს ჩაურგავდა, რომ მერე გაზრდილიყო, გაძლიერებულიყო, ფესვები გაედგა, გაბევრებულიყო. Ამას წინათ ერთმა საკმაოდ ცნობილმა ადამიანმა მითხრა, ბავშვობაში გული მასწავლებელი მასწავლიდა. Ერთი თავქარიანი ბიჭი ვიყავი. Მახსოვს, გაკვეთილების დამთავრების შემდეგ თამაზი სასადილოში შემიყვანდა, მაჭმევდა. Მერე საკლასო ოთახში ხან მახატვინებდა, ხანაც მაძერწინებდა. Საოცარ სამყაროს მიქმნიდა და ამით მართლაც მიფერადებდა უსახურ ყოფას. არავითარი მომაბეზრებელი დარიგება, მან მე ცხოვრება მასწავლა. Მიმახვედრა, რომ ადამიანი უნდა ვყოფილიყავი. Ადამიანი ყველგან და ყოველთვის. გული მასწავლებელ შეეძლო სიკეთე ჩუმად და უხმაუროდ ეკეთებინა. ასეთი უანგარობა მხოლოდ ერთგულებს ჩვევიათ. გული მასწავლებელს შეეძლო ბავშვებისთვის გული ამოეღო და მიეცა. ასეთი თავგანწირვა მხოლოდ დედებს ახასიათებთ. ამიტომაც ერქვა ეს სახელი. გული მასწავლებელ შეეძლო ყოველთვის ღიმილიანი ყოფილიყო. Машинац კი როცა ძალიან უჭირდა და სტკიოდა. Ასეთი რამ დიდ ბუნებოვანთა ხვედრია. გული მასწავლებელ შეეძლო არასოდეს განეკითხა სხვა, მის მიერ ჩადენილ საქმეთა გამო. ეს ღვთისმოსავობის ნიშანია. Შეეძლო, შეეძლო, შეეძლო. Შეიძლება უსასრულოდ გაგრძელდეს. ადამიანები ძალზე ხშირად უმადურები არიან. გული მასწავლებელთან კი სხვაგვარადაა. მისი სიყვარულის ხე დატოტვილია. Დღეს მას ცრემლით და სინანულით იხსენებს ყველა. Ახლობლები, კოლეგები, ყოფილი მოსწავლეები, სიყვარულის სხვა, ცრემლებად გადმომსკდარი, მიიბარებს ამ დღეებში მის ძვირფას ხედარს. Მიეახლება დედმამას, საფიცარ დიშვილს, მოუყვება ამბავს დედამიწელებზე, დაემკვიდრება ადგილსა ყვავილოვანსა, სადაც მართალნი განისვენებენ. Დიდი სიყვარულითა და გულის ტკივილით გიხსენებს დიშვილი ლელა კვარაცხელია.